საკუთარი რაიონის პრობლემები დღეს ჟურნალისტებს ვიქტორ დოლიძემ გააცნო. ჩუღურეთში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა საარჩევნო შეხვედრები შეაჯამა და მოსახლეობის პრობლემებზე ისაუბრა. დოლიძემ განსაკუთრებული აქცენტი გააკეთა არჩევნების შესაძლო გაყალბების თავიდან აცილების კონკრეტულ მექანიზმებზეც. ამიტომ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში შევეხეთ ჩუღურეთში არსებულ პრობლემებს, ჩემი წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდში მათთან შეხვედრებს, პრობლემატიკას, რომელიც შეეხება ჯანდაცვას, სოციალურ საკითხებს, პრობაციონერების და უკანონო პატიმრების თემას, ისევე როგორც ავარიული ჩუღურეთის რეაბილიტაციის აუცილებლობას, აცტოკნიკების პრობლემას. გამომდინარე ჩემი ყოველდღიური საკმაოდ ისეთი ბევრი შეხვედრები და რომელიც მაქვს ჩუღურეთში, ბევრი პრობლემა არის, ანალიზ უკეთებთ ამ პრობლემას, მათ ვაცხოვრებთ საზოგადოებას.